ყველას თავის პონჩი გამოადგა ბეთლი. კონტრამ გამოუშვა იფი და ამოხო და კონცერტი. დიზა მენეჯერი ნახა, ჯიუნას აყარეს რესპექტი. ბევრი ტრეკი გამოვიდა, ყველა საქმე გამოვიდა. ხალხი мама ქალაქიდან საყურებლად ჩამოვიდა. ყველამ თავისი გზა ნახა ზოგმა ისე ზოგმა ბიცზე და შენ პივიპი მრა მოხსა. გაგაცნო მარიანუ ცუბიძე. ჯერ სათხარც. გოგოს ჩიფსებიც უყიდა დალომბარდებული ქეშით, ის ბიჭებ მაშა უჭამეთ, როცა მოიციეთ ქეშით. ეს კი კალიკებში იჯდა, ჩუმად კაპიკებში თვლიდა, ყველა მათზე გადაობდა, ეს კი ვითომ არ იმჩნევდა. ვერ მიხვდა თუ რა იყო სასაცილო, დაიგრუზა და ჩმორი ბავშვით გასასვლელთან აიტუზა. შენაკ ახალი ხარ, ამიტომ მე აგიხსნი შვილო, შენი მარია როგორც ნაით ოფისი, შიგნით ყველა რეპერი იყო.